Tetri Tsqaros Mkhatris Sakhlis Sagamopeno Sivtsem Tanamedrove Kartveli Mkhatrobis Namushevrebis Gamopenas Umasmensla Proektis Pargnebshi Khelovanebma Tiloze Gadaitanes Municipalitetis Istoriuli Zeglebi da Bunebrivi Landshafti. Kerzo Kompaniebtan Ertad Proekts Mkhari Daujira Mkhatvarta Kavshirma da Kvemo Kartlis Samkhareo Administratsiam. Nakhet Rusudan Lolazis da Irakli Telauritsis Reportashi. Pitareti, Bolnisis Sioni, Elias Mta, და მასზე ამაყად შემართული პეტრე პავლეს ტაძარი. Სამშულდის, დაკარგული ციხე-ქალაქი და უბრალოდ თეთრი წყაროს შეუდარებელი ბუნება. Შერეული ტყეებითა და ველმინდრობით. Თანამედროვე წარმატებული ქართული მხატვრობის თვალსაწიერში და შემდეგ უკვე მათ ტილოებზე აღმოჩნდა. Ეს არის თეთრი წყაროს ასკილები. Აქ ეხა შრება უბრალოდ ესე იმიტომ. Armigona, Arvisodi, Chemda Savart Squinot, to a set in Zeglebi, Arsebobda, I am Tanaris at Vichido the Sahlebuli. Architect is at Chidos of Leviari, the Utsep, is at Ecclesias, is at Monaster Sats, the Biro, Anra Pechma Iguana, Rama Shena, Ramhela Cultura Corni, Ramhela Cultura Limunquidro, Metz Arbotina, Petre Paulis Ecclesia, Essendi Panorama, Soplius, it was Sebobs. Tabagit cartoons are what Zed Vetibata, Tumsara, Tomazara, mere Averter Mumidigania. Absolutely panorama, Oela, Sama Samosi Gradusiari, Ertibio Rezocati, Sao Sareba, Zigver Datque, Zigmas Vers Dahata, Kesmit Isuna Isiamono. Hoda, no, I Averti, Averti, Pitareti, Congratulia, Zan, Zalian, Zalian Amakel, Verida Sainteresoa, Architect. Garimoti, well, it's born as the act can it's honey, but to work. I have it, Sanny. Bolnisisions, the sheer chair, Archovani Dam Raval, Jernanahi, History Ulizaglicans, Hobots, Armochinet, Nobleman Hatworma, Vanua Bulazem, Romelitan Bobs from Quemo Cartria Moturavia. Daregionshi, kidov mraval jer dabrundeba. Saetot arotsnobi es mkhare, kholod fotoebit, kholod video da ase shemdeg da ase shemdeg. Piradat me ara var da uqopi, unda gamokitqedet. No bolnishi var ertkhel da metri da, magram ai aseti საოცრებები თუ არსებობდა საერთოდ სამყაროში და მით უფრო ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს სამშობლოში, აი უნდა ვაღიარო რომ არ ვიცოდი, გაოცებული ვარ. Მე აქ რა თქმა უნდა ეს ბოლო არ იქნება ჩემი ახლა ეს ყოფნა გუშინ ყველაფერი არა, მაგრამ ყველაფერი ის რაც ნახეთ საოცრება იყო და ამან საწინდარი გახდება ეს იმისა რომ აწი ხშირად მომიწევს აქეთ სტუმრობა. Მხატვარი ზაალ ბაჩანაშვილი, რომელმაც საკუთარი კომპოზიცია შექმნა მხატვრობაში და მის ყველა ნამუშევარს ზეციურთან კავშირში მყოფი სიმბოლოებით გამოარჩევთ, ამბობს, რომ ფიტარეთის დასახატად მზად არ აღმოჩნდა და ამ სრულყოფილ ძეგლს ბევრჯერ დაუბრუნდება. Გამაოგნებელი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე ფიტარეთმა და იმდენად გამაოგნებელი შთაბეჭდილება მოახდინა, რომ ვიფიქრე, როგორც მხატვარმა მე ახლა ვიღაცამდე დავხატოთ, მე ამას ვერ დავხატავ, თქვი. Imdenat სრულყოფილია, იმდენად გენიალურია, რომ იმას მე ისე ვერ დავხატავ რა. Მე შეიძლება რაღაც ინსპირაცია თქვენ როგორ ძანეთ მივიღო შთაგონება და რაღაცები ამყვეს და რაღაც ხასიათში ჩემი კომპოზიციების კეთების ზოს იქიდან რაღაცა ნიუანსი ან რაღაცა გამოჩნდეს, მაგრამ როგორცაც რომ ის დავხატო მე პირდაპირ ამ ეტაპზე მზად არ ვარ დავხატო, იმდენად გამაოგნებელი შთაბეჭდილება დატოვა.
თბილისის სამხატვრო აკადემიის ლექტორმა მხატვარმა ვლადიმერ დურულმა განწყობის შესაქმნელად ტილოზე მზიანი თბილი ფერებით გადაიტანა თეთრი წყაროს შეუდარებელი ხედები. ამ წუთში მე ვხატავ თეთრი წყაროს, აი აქ ესე ვთქვა, დელო მინდრები, რაც არის დახატული, შორს ჩანს ეკლესია. ეს ეკლესია ახლა შორს ჩანს, არ ვიცი რის სახელობისა და ვის სახელობისა და რა ქვია, მაგრამ თვითონ ეს ეკლესია ერთ-ერთი სიმბოლოა ის, რომ ეს არის საქართველოს ულამაზესი კუთხე. ერთ ტილოზე წარმოადგინა სამი შეუდარებელი ძეგლი ფერმწერმა ლალი ლომთაძემ, ხოლო ფიტარეთი აღმოჩნდა ის ძეგლი, რომელიც საკუთარი ხედვით ტილოზე გადაიტანა მხატვარმა თამარ ხარაბაძემ. ათასნაირი კულტურის ძეგლები ნახეთ, როგორი უნიკალურები, როგორი შესანიშნავები, უძვირფასესი. და ბოლოს აი ბოლნისის სიონით რომ დავამთავრეთ, ეს იყო რაღაც ზღაპარი პირდაპირ. ფიტარეთი ავირჩიე დასახატოთ, ცოტა რეალისტურად ვაკეთებ, შემეძლო ცოტა სხვა, მაგრამ არატომღაც მგონია რომ ფიტარეთს სხვანაირად ვერ დავხატავდი. ესეთი ხედები და აი სრულიად წარმოუდგენელი იყო ის, არ ველოდი რა ასეთ სილამაზეს. და ხო შტაბის დილებით გავაკეთე ეს ძირითადად რაც მოვინახულეთ გუშინე ხარ, მე უფრო დავაფრთხობ ამ თემას და გავაკეთებ კიდე ნამუშევრებს. აი ფიტარეთის ეკლესია, აქ ბოლნისის სიონი, პეტრე პავლეს ეკლესია ელიას მთაზე და მინდოდა ეს გაზაფხულის სახით ეს მეჩვენებინა. იმ პროექტის ავტორი, რომლის ფარგლებშიც 13-მა მხატვარმა ერთ სივრცეში მოიყარა თავი, თანამედროვე ქართული მხატვარი ია არსენიშვილია. პროექტის მიზანი ქვემო ქართლის პოპულარიზაცია. სწორედ მისი ინიციატივით მხატვრებმა სამი დღის განმავლობაში მოიარეს კულტურული ძეგლები და ფერწერული ტილოები შექმნეს. ეს არის ყველაზე ახლოს მდებარე მთის კურორტი თბილისთან ახლოს, გამორჩეულია თავისი ისტორიული და ბუნებრივი ძეგლებით. მეტი თუ არა ნაკლები არ არის, მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ისე, როდესაც ტურიზმი აყვავდა ჩვენ ქვეყანაში, რაღაცნაირად ეს ჩვენი რეგიონი დარჩა ამის მიღმა. და ამ ხატვრის სახლი, რომელიც უკვე 6 წელია თეთრწყაროს მუნიციპალიტეტშია დაარსებობს, ჩემი პროექტებით ვცდილობ, რომ ანუ გავაცნო ყველას ეს ჩვენი ღირსშესანიშნავი ადგილები. საქართველო არ არის მარტო ღვინის ქვეყანა, არ არის მარტო ხაჭაპურის, ხინკლის ქვეყანა, რომ საქართველო თამამად შემძლია ვთქვა, არის ქართული ხელოვნების ფერწერის ქვეყანა. პროექტს კერძო კომპანიებთან ერთად მხარი დაუჭირა მხატვართა კავშირმა და ქვემო ქართლის სამხარეო ადმინისტრაციამ. ადგილობრივ ხელისუფლებაში ამბობენ, რომ ქვემო ქართლს, როგორც პირველი ევროპელის სამშობლოს, უდიდესი პოტენციალი აქვს. მისი პოპულარიზაცია, მსგავსი პროექტების განხორციელება კი რეგიონის განვითარებას შეუწყობს ხელს. ყველაზე პირველი ღვინო დაიცულა მარნეულის რაიონის ტერიტორიაზე, იმიჯრიმირის გადაჭრილი გორა. პირველი ქართული წარწერა ბოლნისის სიონში, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე იყო აღმოჩენილი, და უამრავი სხვა რამ, რომელსაც კიდე უფრო მეტად სათანადოდ დაფასება, შეფასება და ნახველთა მოზიდვა ესაჭიროება. პროექტის ფარგლებში თითო მხატვარმა 4 ფერწერული ტილო შექმნა. ნამუშევრები 4 დღის განმავლობაში თეთრი წყაროს მხატვრის სახლის საგამოფენო სივრცეში იქნება თავმოყრილი და მის დათვალიერებას ნებისმიერი მსურველი შეძლებს.